ენის სწავლა აივანზე. იცი, რომელი ქართული სიტყვა განსაკუთრებით მომწონს? ეს არის სიტყვა თავისუფალი, ლიბერო, ქალებისთვის ლიბერა. როცა ვამბობ თავისუფალი ვარ, იმაზე ვფიქრობ, რომ მე ვარ თავისი თავის ბატონი, თავისი თავის უფალი. რა კარგი სიტყვაა ეს სინამდვილეში. იტალიურად იქნება თავისუფალი ვარ, sono libero. Sono libero domani. ან domani sono libero. ხვალ თავისუფალი ვარ. ახლა შენი ჯერია. გამიზიარე კომენტარებში, რომელი იტალიური სიტყვა ყველაზე მოგწონს და აგრეთვე გამიზიარე შენი ენის საუნჯები. გელოდები.